მესი მოიცადე ეს არც კამპ ნოუს მოედანია და მასზე არც არგენტინელი ფეხბურთელი ლიონელ მესი თამაშობს. ეს ხარაგაულის რაიონის მიტოვებული სოფელი, ჭარტალი და მისი ერთადერთი მკვიდრის იზოლდა ჩხეიძის სახლკარია. ჭარტალში, აგერ ჩემ საყვარელ ჭარტალში ვარ, ტყეში უკანასკნელი მოყიკანი, მე რომ გარდავიცვლები უკვე ვსიო. მესი, მოდი გენაცვალე, მოდი, გაგიჟებულია. ძროხა, რომელსაც მესი ჰქვია 77 წლის იზობებოს პატარა მეურნეობის ნაწილი და 4 მსხვილფეხა პირუტყვიდან ერთ-ერთია. ძროხის სახელი 2 წლის წინ ესპანური ფეხბურთის ქომაგობამ და არგენტინელი სპორტსმენის თავდავიწყებით სიყვარულმა გადააწყვეტინა. ფეხბურთი იყო. უცხეროდი. ძროხები ეს ძროხა აქ იყო, რო უნაშვილი გეეჩინა ლამაზო. ხო და ბღავის არ მოვდიოდი ფეხბურთი ვარჩიე. არაფრით არ მოვდიოდი და თან შევაგინე. მე რო იძულებული გავხდი, ხო არ მოვკლავდი ძროხასაც წამოვედი. აუწიე ხმა ტელევიზორს. თუ ბიჭი გაჩნდა მეთქი, ასე ვთქვი, მესის დავარქმევ. ხო ჩამოვედი, მივეხმარე რა თქმა უნდა ყველაფერი და გაჩნდა ბიჭი. დავარქვი მესი, მოდი გენეცვალე, მესი დაპურებულია, ახლა ქათმების ჯერია. ძია. უკვე 25 წელია რა ყოველი ახალი დილა სოფელ ჭარტალში იზობებოსთვის სწორედ ასე, დილით ადრე იწყება. 2 წლის წინ მეუღლის გარდაცვალების შემდეგ სოფელში სრულიად მარტო დარჩა. შრომა გაათმაგდა და მთელი სოფლის საქმე მის მხრებზე გადმოვიდა. ყველაფერს მევაკეთებ, ყველაფერს, კაციც მე ვარ, ქალიც მე ვარ. ყველაფერს. აბა ვის დაუძახო, არავინ არ არის აქ. მეზობელი ყველაზე ახლოს კილომეტრ-ნახევრის დაშორებით ცხოვრობს, თუმცა სოფლის მეუღლის აშენებული სახლისა და ცხოველების სიყვარული იმდენად დიდი აღმოჩნდა, რომ იზო ამანაც ვერ შეაშინა. ქალაქში დაბრუნებაზე უარი ათქმევინა და მიუვალ ჭარტალში 3 ძაღლის, ჯუბასის, თოდისა და მოდის დაცვის ქვეშ დატოვა. ისე მიყვარს აქაურობა, შვილო, ძალიან მიყვარს. თქვენ ვერ წარმოიდგენთ დღე და ღამე რო აქა. აი თუ გინდა მთასაც გინდა წავალ, მგლებიც რო იყოს იქ წავალ, ოღონდ აქაურობას არ დამატოვებინოს ღმერთმა. საქონლის ტყეში გაშვებისა და საყოფაცხოვრებო საქმეების მოთავების შემდეგ საღამომდე ცოტა თავისუფალი დრო რჩება. ყავა მოდუხდა, ახლა ტელევიზორის ჩართვისა და საყვარელი ფეხბურთის ან სერიალის ყურების დროა. ყველაზე ძალიან მიყვარს ფეხბურთი და სერიალები. იზო 1 საათით რომელიმე თურქული ოჯახის ცხოვრებით იცხოვრებს და მათ ოჯახურ სკანდალებსა თუ ჩახლართულ სასიყვარულო ისტორიებზე ინერვიულებს. ამ საპნის ოპერის სცენარისტებსა და შემქმნელებს იზოს დიდი სიყვარული მესისადმი და ბარსელონიდან ჭარტალში განხორციელებული გზავნილის შესახებ რომ გაეგოთ მინიმუმ 100 სერიას დაწერდნიდან გადაიღებდნენ. კედელზე დაკიდებული თასი და პატარა დროშა რამდენიმე კვირის წინ გამოგზავნილი უჩვეულო და დაუჯერებელი ამანათის ნაწილია. გავიხედო 2 გოგო მოვიდა მანქანით. ხო და გამიკვირდა, იზოლდა ჩხეიძე თქვენ ბრძანდებითო? დიახ მეთქი. მესისგანა პასილკაო. რაი მეთქი? მესისგან პასილკა? არ გადამრიოთ და ცუდად გავხდი. შემოვიდნენ ახლა რა თქმა უნდა, კაი გოგოები იყვნენ, აქ დავსვი რამე და ახლა ისაო ბებიაო, არ შეიძლება რომ გავხსნათ პასილკაო. კი, გენაცვალე მეთქი, რას ლაპარაკობ? გახსენი მეთქი და ავდექი და გახსნა. გავახსნენი, ნახეს. აგერ ეს 10 ნომერი, მესი. აგერ საგულდაგულოდი ნახავს ბილეთს, რომელიც ერთი დღით დედაქალაქში მისი ჩამოსვლის მიზეზი გახდა. სოფელს იშვიათად, მხოლოდ გამონაკლის შემთხვევაში ტოვებს. ბოლოს ჭარტალი 11 აგვისტოს საპატიო მიზეზით დატოვა. თბილისში UEFA სუპერთასის ფინალური მატჩის სანახავად და საყვარელ ფეხბურთელთან პირადად შეხვედრის იმედით ჩამოვიდა. კარგად დავინახე მესი, ძალიან. მე მგონი იმან მე დავინახა, მაგრამ არ შეიძლება თურმე ფეხბურთელი რო აქეთ წამოვიდეს. ხო და ეს ძალიან დიდხანყვიროდი. მესი, გაიგო იმან შევიხმა, გაიგო. მაგრამ 1000 დაცვა იყო და აბა როგორ არ გამიშვეს მე. ვიწერდი, მე გავიქცევი მეთქი და თუ დამიჭერთ მეთქი,
არაო, იცინეს, ძალიან იცინეს. მალე მკაცრი ზამთარი და ჭარტალში მუხლამდე თოვლი მოვა. იზოლდა ორღობეს ცივი ზამთრის თბილა და მშვიდად გადაგორების იმედითა და ერთი სურვილით მიუყვება. ისი არ მინდა ნამდვილად მოვკვდე, მესი რო არ ვნახო.